ბატონი იუერი და ქალბატონი ნატალია არიან უკანონო პოლიტიკური პატიმრები. ამ საქმეს უბრალოდ არ გააჩნია სამართლებრივი შინაარსი. ფაქტი, რომელიც არ დამდგარა. Უბრალოდ იტყუება პროკურატურა და ქართული ოცნება ერთად სინქრონში. იმაზე რომ თითქოს რაღაცა დავკარგეთ და თითქოს რაღაცა ინტერესების ღალატი მოხდა, ეს უბრალოდ სიმართლეს არ შეეფერება, ეს არ მომხდარა არაფერი. ხდება მანიპულირება რუკებით, რომელიც არავის არ დაუმალავს და არსებობდა და ამაზე მიყვნს ჯელობა, რომ არ იყო გამოსადეგი ეს რუკები. ასევე ამ პოლიტიკური საქმის დაწყების დროც არის აბსოლუტურად ჩამჯდარი ამ წინასაარჩევნო კონტექსტში და ამოცანებში. ასევე ამ საქმეში იკვეთება კონკრეტულად რუსული კვალი, როგორც გვარებში წითელაშვილი, ხიდაშელი, რომელიც ფიგურირებს. ასევე იკვეთება რუსული ინტერესი, რომელიც წლების განმავლობაში, მათ შორის ინაშვილის მეშვეობით ცდილობდა საზოგადოება მოეტყუებინა, თითქოს ჩვენ რაღაცა დავკარგეთ და ესე იგი აზერბაიჯანთან გვაქვს რაღაცა ტერიტორიული პრობლემა. ეს ყველაფერი არის ტყუილი გამიზნული იმაზე, რომ ადამიანები დაზაფრონ არჩევნების წინ და ასევე დაგვაპირისპირონ ჩვენ მეზობლებს, მით უმეტეს იმ კონფლიქტის პირობებში, რომელიც ახლა რეგიონში მიმდინარეობს.